სოფლის გამგებელი მოვიდა თვითონ პირადად თავის მანქანით, მთელი უბანი მოიარეს და ყველა გააფრთხილეს, რომ უნდა გავხიზნულიყავით რა. და მე ამან უკვე მიიღო სერიოზული ხასიათი. მე მოვიდნენ უკვე თბილისიდაც ესენი პატრულის თანამშრომლები. რას გეუბნებოდნენ, რამდენ ხანში შერებაო წყალი? აი ამაღამ უნდა გახვიდეთ სახლიდან რა. ესეა თუ ის. მოსალოდნელიაო. დიდი რაოდენობით წყლის ჩამოვლაო რა ამ ტერიტორიაზეო. გავიყვანეთ ცოლშვილი, ოჯახები, ბავშვები ძირითადად და ეგ იყო მეტი არაფერი. ანუ როგორ გაგაფრთხილეს, ანუ რა გითხრეს? პატრული დადიოდა ფაქტიურად, პოლიციელები დადიოდნენ და ეგრე იყო. აჰა, და ღამე სად გაათენეთ? ღამე გავათენე ნახევრად ქუჩაში, მერე ნახევრად სახლში.